ბოტანიკური ბაღი პურის ფესტივალისთვის ემზადება. ჩვენი კოლეგა თიკა წერეთელი იმყოფება იქ, რომელიც დეტალურად გვეტყვის თუ რა სახეობის და რამდენი პური გამოცხვება დამთვალიერებლისთვის. თიკა, მოგესალმები. მოგესალმებით ნანიკო, მე ერთხელში მიკროფონი მიჭირავს, მე ერთხელში პურის თავთავი და ესე ვემზადები პურის ფესტივალისთვის ბოტანიკურ ბაღში. მართლაც დღეს არის სამზადისი და ჯერ ყველა პური არ არის წარმოდგენილი, თუმცა მრავალფეროვნება მაინც გვაქვს. აქ არის დოლის პური, ჭვის პური, ასევე ჭვავის პური და სხვადასხვა სახეობის ჭვის პური, მაგალითად მზესუმზირით, შვრის ფანტელებით, სეზამის მარცვლებით და ასე შემდეგ. უფრო დეტალურად უკვე მეორედ იმართება წელს პურის ფესტივალი საქართველოში. ბოტანიკური ბაღის პიარისა და მარკეტინგის ხელმძღვანელი გიორგი თარხნიშვილი გვეწყვის. გიორგი, მოგყვები, რა გველოდება დღეს? დღეს არა, ხვალდა ზეგ ბოტანიკურში. კი ბატონო, საქართველოს ეროვნული ბოტანიკური ბაღი ისევ სასეზონო სიახლეებით გვიბრუნდება და ხვალდა ზეგ თავაზობთ და ქალაქის მცხოვრებლებს და სტუმრებს თავაზობს პურის ფესტივალს, რომელიც უკვე მეორედ გამართება. რამდენი სახეობის პური იქნება წარმოდგენილი? საკმაოდ მრავალფეროვანი არჩევანი იქნება პურის, გამომდინარე იქიდან, რომ 20-მდე კომპანია არის წარმოდგენილი, რომლებიც აწარმოებენ ქართულ პურს და ძირითადად ჩვენ მაინც აქცენტი გვაქვს აღებული იმ კომპანიებზე, რომლებიც ქართულ თულ ხორბალზე ამზადებენ. თვითონ იდეას რაც შეეხება პურის ფესტივალის შესახებ, როგორც მოგეხსენებათ, პური, ხორბალი და მსგავსი, ну, ხორბლის კულტურა, ასე ვთქვათ, ქართული ისტორიისა და კულტურის განუყოფელი ნაწილი იყო და ბოტანიკურ ბაღში დაცულია ზუსტად ის ხუთი ენდემური ჯიში, რომელიც არის ქართული ხორბალი. და ამ ხორბლის გადამზადებული პურიც იქნება? იქ რა თქმა უნდა, აქაც წარმოდგენილია ამ მაგალითად ლომთაგორა, დიკა, დოლი და ასე შემდეგ. დოლის პური ნამდვილი ჭეშმარიტი ქართული პური ყოფილა. საერთოდ ქართული ჯიში სულ ხუთია, მე როგორც ვიცი, მაგრამ საქართველოში რამდენი ჯიში მოდის? საქართველოში 14-მდე ჯიში არის ცნობილი, რომელიც 14 ძირთა ჯიში, რომელიც საქართველოში მოდის და აქედან ხუთი არის უთა ქართული ენდემი. და ზუსტად აქედან წარმოიშვა ჩვენი იდეა, რომ ჩაგვტარებინა პურის ფესტივალი, რომელიც უკვე როგორც მოგახსენეთ, მეორეჯერ ტარდება და იმედი გვაქვს, რომ ამ ლამაზ შაბათკვირ, კარგ ლამაზ შაბათკვირას ვაჩუქებთ ჩვენს ვიზიტორებს. და დააგემოვნებინებთ პურებს. რა თქმა უნდა, დააგემოვნება იქნება, პურის ცხობაც იქნება, პურის მოხატვაც იქნება, მასტერკლასი და ასე შემდეგ. რაც შეეხება თვითონ შემდეგ გაგრძელებას, რა თქმა უნდა, ბოტანიკური ბაღი კვლავ ინარჩუნებს თავის მაღალ სტანდარტს ორგანიზების მიმართულებით ფესტივალების და შემდეგში შემოგთავაზებთ უკვე ყვავილების ფესტივალს. ყვავილების ფესტივალზე და შოკოლადის ფესტივალზე აუცილებლად გესტუმრებით. მე კიდევ ერთი მონაწილე, კიდევ ერთი კი არა, ამ შემთხვევაში ერთ-ერთი მონაწილე მინდა მოვიწიო. გიორგი, მოგვიყევი თქვენი, თქვენ როგორ იქნებით, რა ფორმით იქნებით წარმოდგენილი, რა სახის პური იქნება თქვენგან? მოგესალმებით. გიორგი ქრივიშვილი. ჩვენ წარმოვადგენთ ქართული ხორბლით ვაცხობთ ხოლოდ პურს, ანუ წარმოდგენილი იქნება დაახლოებით 12 ჯიშის ხორბლიდან გამომცხვარი პური, რომელიც ადგილობრივ ბაზარზე იყიდება. და ძალიან საინტერესო პურია, ზოგიერთი არის ლუდის პური, ზოგი ღვინით არის და კიდევ რითი არის თქვენი? გარდა ამისა, ანუ ჩვენ უკვე მეორე წელია ფესტივალში მონაწილეობთ, მხარს უჭერთ პურის ფესტივალზე. სიამოვნებით მივიღებთ მონაწილეობას. ქართული ხორბლისთვის მნიშვნელოვანია ესეთი ფესტივალები, რომ ტარდება სპეციალურად ბოტანიკურის ფესტივალისთვის. წინა წელსაც გამოვაცხვეთ სხვადასხვა შიგთავსებით პური, როგორიც არის მაგალითად მზესუმზირით, შვრის ფანტელით, სეზამის მარცვლებით. ასევე იქნება ყველაზე მთავარი, რაც არის მახობელით. მახობელით, ეს არის ლურჯი პური თურმე, რომელიც არის ერთგვარი ენერგეტიკი და ბევრის მიღება არ შეიძლება, თუმცა დიდხანს ინახება. ძალიან დიდი მადლობა გიორგი. ასევე მე მინდა გითხრათ, რომ ხვალ 12 საათიდან აი აქ ამ სცენაზე იქნება ვაჟთა ვოკალური ანსამბლი, მჭელი, ესე ქვია ამ ანსამბლს, და ეს ანსამბლი გაფორმებს მუსიკალურად, იქნება პერფორმანსი და ერთგვარი მოგზაურობა იქნება პურის მოყვანასთან დაკავშირებით. სხვადასხვა სიმღერები სრულდებოდა ხოლმე თურმე და აი ამ სიმღერებს გაგვაცნობენ და ასევე ძალიან ბევრი პურის დაგემოვნების საშუალება გვექნება. მოკლედ მოგბრძანდით ბოტანიკურში ხვალდაზე 12-დან 16 საათამდე, 18 საათამდე ბოტიში. დიდი მადლობა, ეს თიკა წერეთელი იყო, რომელიც გაგვაცნობდა პურის ფესტივალის დეტალებს, ის თბილისის ბოტანიკური ბაღიდან გვერთვებოდა პირდაპირ.